გასაკვირი აქვს არაფერია, რომ ამ შემთხვევაში არ დაემთხვა ჩვენი პოზიციები ერთმანეთს. Მე არ მიკვირსეს, მე გავითვალისწინე ბატონი გიორგი კვირიკაშვილის რჩევა, ესე ემოციების დაუკების თაობაზე, ძალიან მშვიდი დილა მქონდა. Შემდეგ პატრიარქ შოსტუმრე, მიულოცე ილიაობა, კიდევ უფრო დამშვიდი. Მაგრამ მინდა განვაცხადო, რომ აზრი არ შემიცვლია. Გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ქვეყნის თავდაცვითიანობა გაძლიერდეს. Parliament is Tavs Domaria, Hadeps from Miss Zadaris, Quiris Bolos, Twist, Nebismir, Etershi, Nebismir, Concurrent, Partiasta, Nebismir, Temazeria, Debatepsimonetileobamiros.